Thank you.
cała, nie. Ben de kim bağlı kuşumuz alır mı? Mamalit hayır.
Ξεκίνησε μας όλα, δε. Meitza, Aragot. Meitza, Bela, ne laza ez. Sola è ceito, è mazzo giusto. Hey, lascia, ci vediamo. Valeri, ti faccio un cazzo, non si cazzo. Io ti vado a dire, si cazzo. Thank you.
ჩინეს დიარებია. გზნობა მუში დამჭრა, სევდის დაარბია. ჩემი გახსენება, ჩემი ტკივილი. ჩემი გულისგერა, ჩუმი ტკივილია. საუბარი, ვიცი გზნობით კალთას დამაფარე. მზეოვე, ჩემ საკუთარ, ამას დაგაბარე. ნუმიდარდებს ჩემ ზები. მე ხომ ცის შვილი ვარ, ისტორიებში ცრამდა დაღლის ხვილი. ჟამინა, გადარეცხა გზნობების ფრესკა. შენზე ოცნებები, დარდად გადამეცა. სულის მფრობას, ვეღარ აშურს წვიმი. მალე შემოდგომის დარდი დამაცვი. Yeah.
ჩემ არ დაგინსა ყველა დამაგებული. არ დაგინსა. აუ, შენ დაიო. Thank you.
Gracias.
ხოლმე. Thank you.
Yeah.